ეს რუსის ქარები ძალიან გიყურებენ, აი. მე მიყურებენ რუსის ქარები. აბა, რატომ მიყურებენ? ოკუპირება უნდათ ჩემი? გა! არა, წადი მარტო იარე რა ძმაო რა. მარტო იარე და რუსის ქალების თვალს წყალი დაალევინე. მოტარიელ პირველად კაცმა ბიჭმა მაკოცა ბათუმის ბულვარში. მადლობა. ხო. ცუგულოდი. ცუგულოდი. ხო და ამ დროს მამა ჩემი მეძებდა. განწარებული და კიდე კაი სადღაცა წამაგნო. აჰა. თორე ო, მაშინ რამდენი წლის ვიყავი აღარც მახსოვს, 12 თუ 13. ძალიან ადრე ხო არ არის? ბიჭმა გაკოცოს 13 წლის ასაკში. ადრე აბა რა დროს კოცნა რაღაც. ვა, აბა, მარტო თვალების პაჭუნის დროა მაგ დროს. მართლა? ხო. აი, ხედავთ? აი, როგორი მოგონება წამოატივტივა აი, ბათუმის ხო. ბულვარმა, ა? რა, მე რა შუაში რა.